ეს 21 დეკემბერია, რაც იმას ნიშნავს, რომ ახალი წელი კარს მოგვადგა და დადგა დრო, როცა განვლილი 2023 წელი უნდა შევაჯამოთ, რომელიც ბოლო წლებში ერთ-ერთი ყველაზე დინამიკური და მრავალფეროვანი აღმოჩნდა. განსაკუთრებით მსოფლიოს უმდიდრესი ადამიანებისთვის, რომლებმაც 2023 წელს საკუთარ ქონებას არაერთი მილიონი, მილიარდი და ზოგ შემთხვევაში ასობით მილიონი შემატეს. ყველაფერი ეს იმ ინდუსტრიაზე არის დამოკიდებული, რომლებშიც ისინი ოპერირებდნენ. წელს მაგალითად განსაკუთრებულად გაიზარდა ხელოვნურ ინტელექტთან დაკავშირებული კომპანიების საბაზრო კაპიტალიზაცია, რამაც დიდი სარგებელი და დოვლათი მოუტანა არამხოლოდ იმ კომპანიების დამფუძნებლებსა თუ მენეჯერებს, არამედ ინდივიდუალურ ინვესტორებსაც, რომლებმაც AI კომპანიების აქციები შეიძინეს. ამერიკულმა ფორბსმა იმ მილიარდერების რეიტინგი გამოავლინა, რომელთა ქონებაც 2023 წლის განმავლობაში ყველაზე მეტად გაიზარდა და როგორც აღმოჩნდა, წამყვანი ათეულის ქონების შეფასება ჯამურად წელს 450 მილიარდი დოლარით იმატა. მაშინ გადავიდეთ რეიტინგზე და გავიგოთ იმ ადამიანების ვინაობა, რომლებიც მიმდინარე წელს ყველაზე მეტად გამდიდრდნენ. დავიწყოთ მეხუთე ადგილით, რომელიც Google-ის თანადამფუძნებელს ლარი პეიჯს ერგო. ლარი პეიჯი არის, როგორც ვიცით, უკვე კომპანია ალფაბეტის დამფუძნებელი. ეს ალფაბეტი უკვე არის ჰოლდინგური კომპანია, რომელიც Google-თან ერთად ფლობს ძალიან ბევრ სტარტაპსა თუ სხვადასხვა ტიპის დიდ კომპანიას. ეს კომპანია ამ ადამიანმა დააფუძნა სერგეი ბრინთან ერთად, რომელმაც თავის დროზე რუსეთიდან გადმოსახლდა ამერიკის შეერთებულ შტატებში, გადავიდა სილიკონის ველზე და მოკლედ ამ ორი გენიალური ადამიანის ერთად ფუნქციონირებით შეიქმნა მსოფლიოს უდიდესი საძიებო სისტემა, რომელიც უკვე დღეს არ არის მხოლოდ საძიებო სისტემა. ეს კომპანია ცხადია აწარმოებს ყველაფერს დაწყებული პროგრამული უზრუნყოფით, დამთავრებული სხვადასხვა სახის უკვე მობილური ტელეფონებით, სმარტფონებით, სხვადასხვა მოწყობილობებით და ბოლო დროს განსაკუთრებით აქტუალური გახდა ხელოვნური ინტელექტი. და ხელოვნური ინტელექტი, ვიცით ჩვენ, რომ Google-ის შემთხვევაში არის უკვე არა მხოლოდ ბარდი, რომელიც არის რეალურად ChatGPT-ის მთავარი კონკურენტი იყო, არამედ Gemini, ასეთი ახალი თაობის ხელოვნური ინტელექტი წარმოადგენა Google-მა, რომელიც წესით და რიგით უფრო სტრაფი უნდა იყოს ვიდრე ChatGPT-4 და ის უნდა იყოს ინტეგრირებული აბსოლუტურად ყველა პროდუქტში, რასაც Google აწარმოებს, დაწყებული smartphone-ებით, ანუ Google Pixel-ით, დამთავრებული ყველა ხელოვნური ინტელექტითა და სხვადასხვა სახის პროგრამული უზრუნყოფით. სწორედ ამის გამო წელს გამდიდრდა Larry Page-ი დაახლოებით 35 მილიარდი დოლარით და მისი ქონების ჯამური ღირებულება შეადგენს 111 მილიარდ დოლარს. ახლა კი გადავიდეთ მეოთხე ადგილზე, სადაც არის ძალიან საინტერესო ადამიანი, მის სახელია პრაჯოგო პანგესტუ და დარწმუნებული ვარ მისი ვინაობის შესახებ არასდროს არავის გაუგია საქართველოში, რადგან ეს ადამიანი არ არის დიდად ცნობილი. როცა ჩვენ საუბრობთ მილიარდერებზე, როგორც წესი ძირითადად ამერიკელ მილიარდერები გვახსენებიან, რადგან ობიექტურები თუ იქნებით საბაზრო კაპიტალიზაციით, სწორედ ისინი იკავებენ წამყვან პოზიციებს და ამერიკული საფონდო ბირჟები და საერთოდ ამერიკაში არის როგორც წესი ყველანაირი სახის ინოვაციაში, შესაბამისად ის შესაბამისად ამიტომაც არის განპირობებული ეს მაგალმა ჩვენებლებმა, მაგრამ ეს ადამიანი არის ერთ-ერთი უმდიდრესი ადამიანი აზიაში. ის ფლობს ენერგეტიკულ კომპანიებს ძირითადად, რომლებიც გადაამუშავებენ მაგალითად ნავთობს, აწარმოებენ ნავთობპროდუქტებს და მოგვიანებით ყიდიან, მაგრამ ასევე ის ფლობს ერთ-ერთ საინტერესო გეოთერმული ენერგიის კომპანიას და სწორედ მას უკავშირდება მისი ასეთი აღმასვლა. როგორც ხედავთ, მისი ქონება შეადგენს 53 მილიარდს თითქმის და ბოლო ერთ წელიწადში მისი ქონება ლამის 58 მილიარდი დოლარით არის გაზრდილი. შესაბამისად მის ქონების უდიდესი რაოდენობა სწორედ 2023 წელზე მოდის და ყველაფერი ეს უკავშირდება იმას, რომ ამ პიროვნების ერთ-ერთი კომპანია, რომელსაც ჰქვია ბარიტო Renewables Energy, დაილისა საფონდო ბირჟაზე. ამ შემთხვევაში საუბარია ინდონეზიის საფონდო ბირჟაზე და არა ამერიკულზე, მაგრამ მიუხედავად ამისა, ეს ადამიანი მაინც გამდიდრდა, არის 273 მილიონიანი ქვეყნის ერთ-ერთი უმდიდრესი მოქალაქე და საერთოდ აზიაშიც და მით უმეტეს ყველაფერი ეს ხდება ენერგეტიკის სექტორში. თან ის ხადია ნავთობი ჩაულობს ფულს, როგორც ძალიან ბევრი ადამიანი, მაგრამ ფიქრობს მომავალზე და უკვე აინვესტირებს ძალიან დიდ თანხებს გეოთერმულ ენერგიაში, როგორც გითხარი, და სხვა სახის განახლებად ენერგიებში. ახლა კი გადავიდეთ მესამე ადგილზე, სადაც ხვდებით კლავაც ამერიკელ მეწარმეს. ეს არის ჯეფ ბეზოსი, ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული ადამიანი საერთოდ კაცობრიობის ისტორიაში, რომელმაც მისი ცხოვრების განმავლობაში უზარმაზარი პროგრესი განიცადა, შექმნა მსოფლიოს უდიდესი ონლაინ მაღაზია და ონლაინ მაღაზიის გარდა შექმნა მსოფლიოს უდიდესი კლაუდ სერვისების მიმწოდებელი კომპანია და მისი აღმასვლა, რომელიც საფონდო ბირჟაზე წელს 65 მილიარდი დოლარით არის ნაჩვენები, უკავშირდება სწორედ AWS, ანუ Amazon Web Services. ეს არის ერთ-ერთი კომპანია, რომელიც Amazon-ის უზარმაზარ კონგლომერატში შედის და შეიძლება ითქვას, რომ ბოლო წლებში და სამომავლოდაც კი ის აუცილებლად დაჩრდილავს ონლაინ კომერციის ბიზნეს, რადგან ყველაფერი მიემართება გაციფრულებისკენ, გაციფრულებასთან ერთად კი საჭიროა კლაუდ სერვისები და ვის უნდა ენდო გლობალურად კლაუდ სერვისების მიწოდებაში, თუ არა Amazon-ს, რომელიც ლამის მთელ მსოფლიოში ფლობს როგორც სერვერებს, ასევე სხვადასხვა სახის ინფრასტრუქტურას, რომელიც მას ამის საშუალებას აძლევს. ჯეფ ბეზოსი გარდა ამისა, ცხადია მხოლოდ Amazon-ით არ შემოიფარგლება, მისი ქონება ის ფლობს Blue Origin-ს, რომელმაც სხვა შორის ორი დღის წინ რაკეტა გაუშვა წარმატებით. ეს არის კოსმოსი
კოსმოსური კომპანია, მსგავსი იმისა, რასაც ფლობს ილონ მასკი, SpaceX-ისა, რომელსაც სურს, რომ ერთი მხრივ იყოს ტურისტული კომპანია, ანუ ადამიანები ამ შემთხვევაში ძალიან მდიდარი ადამიანები აიყვანეს კოსმოსში, მათ დაანახოს, თუ როგორ გამოიყურება დედამიწა იმ კოსმოსური ხომალდიდან, მაგრამ ამასთანავე განათავსოს ძალიან დიდი რაოდენობით სატელიტები, რათა მოგვიანებით მუშაგროვოს მონაცემები, გადაამუშავოს ისინი, მიაწოდოს ინტერნეტი კაცობრიობას და ასე შემდეგ. ამასთან ერთ საინტერესო ფაქტს ვიტყვი, რომ რამდენიმე წლის წინ ჯეფ ბეზოსმა განიცადა ძალიან სამწუხარო მოვლენა მის ცხოვრებაში, ის განშორდა საკუთარ მეუღლეს და მოუწია მისი ქონების 50%-ის მიცემა მაკენზი ბეზოსისთვის, რომელიც ერთ-ერთი ყველაზე დიდი ქველმოქმედი ადამიანია საერთო სამყაროში, მაგრამ მიუხედავად ამისა ჯეფ ბეზოსი მაინც დარჩა მსოფლიოს უმდიდრეს ადამიანად, რაც გვაფიქრებს იმაზე, რომ მართლაც რომ ის არის ერთ-ერთი ყველაზე დიდი მეწარმე კაცობრიობის ისტორიაში. ახლა კი გადავიდეთ მეორე ადგილზე, სადაც არანაკლებ მნიშვნელოვანი პერსონა არის გლობალური მეწარმეობისთვის, ტექნოლოგიებისთვის, კულტურისთვის და ასე შემდეგ. ეს ადამიანი არის მარკ ზაკერბერგი, რომელმაც შექმნა უდავოდ სოფლიოს ყველაზე წარმატებული სოციალური ქსელი ფეისბუქი, რომელსაც 3 მილიარდზე მეტი ადამიანი იყენებს სოფლიოს მასშტაბით. ეს ხადი ადრეულ 2000-იან წლებში მოხდა, მაგრამ ამ შემდეგ ზაკერბერგი მიხვდა, რომ მხოლოდ ერთ აპლიკაციაზე ან ეს სერვისზე კონცენტრირება ვერ იქნებოდა, შეისყიდა ინსტაგრამი, შეისყიდა ვოტსაპი, მერე დააფუძნა ოკულუსი, შექმნა ჯერა შექმნილი მეტავერსი და ასე შემდეგ. მოკლედ ამ ყველაფრის ფონზე მისი ქონება ისედაც იყო საკმაოდ გაზრდილი ბოლო წლებს თუ ავიღებთ, მაგრამ ბოლო წელს განსაკუთრებით გაიზარდა 75 მილიარდი დოლარით დაახლოებით, რაც პირდაპირ უკავშირდება ხელოვნურ ინტელექტს და გაკვრით უკავშირდება მეტავერსს, რადგან მარკ ზაკერბერგმა დაანონსა, რომ მოკლედ ის მეტა, ანუ კონგლომერატი, ჰოლდინგი, რომელიც ფლობს ძალიან ბევრ სოციალურ ქსელს, გადაიქნება ხელოვნური ინტელექტის კომპანიას, რომელიც საბოლოო ჯამში ხელ შეუწყობს მეტავერსის განვითარებას, რისთვისაც ჩვენ გვახსოვს, რომ Meta Quest Pro, ანუ პრემიალური სეგმენტისთვის განკუთვნილი VR სათვალი ან VR ჩაფხუტი, როგორც გენებოთ, წარმოადგინა მარკ ზაკერბერგმა, ამიტომაც მისი ქონება გაიზარდა. ამდენით თან ერთი ფაქტორიც უნდა ვახსენოთ, ეს არის სოციალური აპლიკაცია Threads-ი, რომელიც თავის დროზე ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული აპლიკაცია იყო საერთო კაცობრიობის ისტორიაში. დღეს მისი მოხმარების მაჩვენებელი ცოტა რთულად არის, მაგრამ მიუხედავად ამისა, ის კიდევ ერთი პროდუქტი არის მარკ ზაკერბერგის ჰოლდინგში. და პირველ ადგილზე, ცხადია მსოფლიოს უმდიდრესი ადამიანია ილონ მასკი, რომელიც მას დიდი შესავალი არ ჭირდება. ეს ადამიანი დარწმუნებულია, რომ ყველა იცის დედამიწის ზურგზე, იცის არამხოლოდ Tesla-სა და SpaceX-ის გამო, არამედ Boring Company-ის გამო მაგალითად, რომელიც აწარმოებს სხვადასხვა სახის, შეიძლება ითქვას, უცნაურ სათამაშოებს, მაგალითად ცეცხლქვევ მოწყობილობას, იარაღს, ასევე მას აქვს, ასევე ეს კომპანია აწარმოებს მაგალითად გვირაბებს დედამიწის ქვემოთ, გზის ქვემოთ, სადაც მანქანებმა თეორიულად უნდა გაიარონ. ეს ხადი ყველაფერი გასართობია ილონ მასკისთვის, მისი ძირითადი შემოსავლის წყარო არის Tesla და SpaceX-ი. Tesla საერთოდაც მსოფლიოს უდიდესი ავტომწარმოებელია, არ მხოლოდ ელექტრომობილების შემთხვევაში, და SpaceX-ი არის კომპანია, რომელიც არის ერთ-ერთი ყველაზე ძვირადღირებული სტარტაპი. ის შეფასებულია 75 მილიარდ დოლარად, რაც სტარტაპისთვის უბრალოდ ფენომენალური მაჩვენებელია, და არსებობს მოსაზრება, რომ როცა კი დაილისტება SpaceX-ი IPO-ზე, რაც უბრალოდ გარდაუვალია, ეს ხადი არ მოხდება დღეს და ხოლმე, მაგრამ მოხდება მომდევნო რამდენიმე წლის განმავლობაში, შეიძლება რომ თეორიულად 500 მილიარდი დოლარი იყოს მისი IPO-ს ღირებულება, თუ მეტი არა, რაც ილონ მასკს ძალიან დაახლოებს საბოლოო ჯამში უკვე სხვა მაჩვენებელთან. დღეს თუ მისი ქონება შეადგენს 256 მილიარდ დოლარს, შეიძლება პოტენციურად 500 მილიარდის ფარგლებში იყოს მისი ქონების შეფასება რამდენიმე წელიწადში, თუმცა ხადია ეს ყველაფერი სპეკულაცია, ეს არ არის საინვესტიციო რჩევა. და 109 მილიონი არის ის მაჩვენებელი, რომლითაც გაიზარდა ილონ მასკის ქონება 2023 წელს, და სწორედ ის გახდა ყველაზე გამდიდრებული ადამიანი დედამიწაზე. მოკლედ, აი ასე გამოიყურებოდა 2023 წელს ყველაზე მეტად გამდიდრებული ადამიანების რეიტინგი, რომელშიც, როგორც თქვენც ნახეთ, ამერიკელების სრული დომინაცია.